თუ ბორტგამცილებელი არის, უნდა იყოს აი ასე. ასეთი, აუ, ძალიან მაინც. ეს ძალიან მაგარი. მე ძალიან მიყვარს ფუფინავით გზავრობა და ამა მანახეთ. ეს არის პატარა. მე ვეძახი ამას, რაღაცა. განსაკუთრებით ისეთ შიში აქვს ტრენის. ეს ვეძახი ამას, როგორ ხსნიან ბორტგამცილებლები გამოყენების, ანუ გზავრობის წესებს. Так, ისმის ტექსტი ჯერ ინგლისურად და შემდეგ ფრანგულად და ეს კაცი მოკლედ. ვისაც გიმგზავრეთ აი ასეთ სანახაობას ვერ ნახავდით ვერც. ანუ ჩეულებული სტენდაფია, ხო იუმორისტული. და თან ორჯერ იმეორებს და ვერ ფრანგულად ეცხრება იგივე. ამიტომ დაბალ ბიუჯეტიან ბავშვები როგორი ხალისებს აქვს მოკლედ ეს პლუსი თუ გიხმარება და ასე ატარებია. არა, მაგარი კაცი. ხო, წარმოიდგინე რაღაც მიდი ხარ აი ესე და ფრანგია? ო, არ უცი სხვა ცადაურია, მაგრამ როგორი მიმიკები აქვს პოზიტიური და სახალისო, ვისაც ფრენის ეშინია ამ კაცის შეფეთვალენ ამბულში. აბსოლუტურად დაბალია. ნინო, შენ არიცი ხა ეს რამხელა სტრესის მოხსნაა მათთვის, ვისაც დისკომფორტი აქვს? შეხდებს აკეთებს. ფიფრინავის. და მოგაც სტრესიც მოიხსენით, ასე უსტრესოდ გადავიდეთ ახოთ.